დაინიშნება თუ არა ირაკლი ღარიბაშვილის უახლოესი მეგობარი სახალხო დამცველის პოზიციაზე. გავრცელებული ინფორმაციით მართველი გუნდი ნინო ლომჯარია შემცვლელს უკვე ეძებს. არ არის გამორიცხული არჩევანი პრემიერის ახლო გარემოცვაზე შეჯერდეს. საუბარია ნიკო თათულაშვილზე, რომელიც ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებში ირაკლი ღარიბაშვილის მრჩეველია. თათულაშვილი პრემიერის ოჯახთან დაახლოებული პირია. ოპოზიცია ვარაუდობს, რომ მართველი გუნდი ისეთ კანდიდატს შეარჩევს, რომელიც იქნება მორჩილი და ზედმეტს ვერაფერს გაბედავს. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, ივანიშვილის გუნდის მიზანია საბოლოო დაიმორჩილოს ომბუდსმენის აპარატი, რადგან მას მძიმე გამოცდილება აქვს ნინო ლომჯარიას სახით. გამომდინარე იქიდან, რომ ლომჯარია სულ ადამიანის უფლებების სადარაჯოზე დგას და ის ხელისუფლებას მუდმივად ამხელს. მართულ პარტიაში კონსულტაციებს არ უარყოფენ თათულაშვილს. საპარლამენტო უმრავლესობა კარგად იცნობს, ის პარლამენტს ხშირად სტუმრობს. ევროკომისიის ერთ-ერთი რეკომენდაცია კი ხელისუფლებას ახალი ომბუდსმენის გამჭვირვალედ არჩევას ავალდებულებს. დოკუმენტში წერია, რომ ეს უწყება ზეგავლენებისგან თავისუფალი უნდა იყოს. Tumsa amambavshi kidev ertis saintereso detalia is rom ombudsmenis asarchevat 90 deputatis khma asaciro shesabamisad mkholod otsneba momdevno sakhalkho damsvelis archevas ver shezrebs. Parlamentis tamshdomari ar gamoritskhavs rom protsesi chikhshi shevides da kveqana sakhalkho damsveli dekembris shemdegats arqavdes. Nishnolovania rom nebismier kandidats ara aks nishnoloba es ikneba premier ministris aparatshi namushevare tu nebismier sva strukturashi namushevare unda khondes umaglesi legitimatsia matchoris opozitsiis mkhridan da shesabamisat mas am shemtkhovashi tu ekneba mkhardachera opozitsiis mkhridan sheizleba chaitolos lier kandidatat magram tu ar ekneba ratkmaunda ik ekneba seriozuli ketqis nishnemi dasmo tu moakhertkhes is ro Gharibashvilis mrcheveli dainishna aircha ombudsmena des imas nishans ro mori Institute, Mohta, Cartul Iosnebis, dacă nu e bine, e bine, e bine, e problema, e bine, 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 არანაირი რაღაც პოზიტიური გავლენას არ ექნება და არ ამგონია რომ რაიმე პრინციპულად შეიცვალოს, ან უკეთესობისკენ შეიცვალოს ყოველ შემთხვევაში, ახალ დამცველის შემთხვევაში.